Როგორც ოპოზიციური პარტიას განაგაგრძელოს კრიტიკა აფხაზეთის უფლებებს ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას და თვითონ საქართველოს მოქალაქეს გონდეს საშუალება რომ ისარგებლოს ყველა იმ სიკეთით რომელსაც იგი მიიღებს ჩვენ გავაგრძელებთ ყოველდღიურ მუშაობას განათლებული ნაციონალური მოძრაობა უზრუნველყოფა საქართველოს მოსახლეობამ მიიღოს ინფორმაცია იმვალდებულებებს რომელიც აფხაზეთს გააჩნია სოციალურ საკითხებზე ეკონომიკურ საკითხებზე პენსიებზე, ჯანდაცვაზე, განათლებაზე, ჩვენ და მე და ჩემი მეგობრები, თითოეული მეგობარი. ვინც არ იქნება ციხეში დაჭერილი, ვინც არ იქნება დაკითხვაზე, მთელ დროს მოათხოვს იმას, რომ საქართველოს ნაციონალურ მოძრაობამ გააგრძელოს საკუთარი ფუნქციების შესრულება და ჩვენ, რა თქმა უნდა, მთავარ აქცენტებს დაუთმობთ იმ ახალი წინადების შეთავაზებას ჩვენი საზოგადოებისათვის, რათა ჩვენი ცხოვრება, ჩვენი საქართველოს ცხოვრება ის გახდეს გაცილებით უკეთესი, დემოკრატიული. მე ვამაყობ, რომ ჩვენ მე შევქმნით და ჩვენ შექმნით ისეთი სახელმწიფო აპარატი და მე ვამაყობ, რომ იყოს შენობაში, რომელიც არის გარემონტებული, გამთბარი, იქზეა კარგად ჩაცმული პატრულები და პოლიციის თანამშრომლები და მე ვამაყობ, რომ ასეთ კომფორტულ შენობაში მომიწია დაკითხვაზე ყოფნა. Მე მახსოვს 2003 წელს ამ შენობებში იყო სიცივე, იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა. Ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ყოველდღიურად საქართველოს მოსახლეობის და საქართველოს მდგომარეობა გაუმჯობესდეს და საქართველოს სახელმწიფოებრივად გაძლიერდეს წინ წავიდეს. დიდი მადლობა. კითხვები, რომელიც დაგისვეს, ბატონო მადლობა. Მოკლედ მეთქვით, რომ პასპორტს უკავშირდება ცნობილი თემაა, სხვა ალბათ გაგძელ და ვერ გეთქვით უკვე შეკითხვა. ამ შეკითხვებთან დაკავშირებით აუცილებლად პასუხი და დაკითხვა გრძელდება, ანუ ამ დაკითხვა აღარ გრძელდება, გამოძიება გრძელდება კიდევ. ანუ ვერ გეთქვით, ეს უკვე გამოძიების გადასაწყვეტია. ანუ არ არის გამოცხადი და დაიბარა, არაფერი არ არის გამორიცხული, ვერ გეთქვით რამდენად. თქვენი მოსვლა დღეს რატომ დაუცხადეთ? ჩვეულებრივი ამბავია ცივილური მიდგომა საქმესა და ადვოკატი ესწრებოდეს დაკითხვას. არა, მოწმევა მოწმის სახით არის დაკითხული და მოწმე ყოლა ჩვენებას აძლევს. მაგრამ კეთებს ამ ბატონ ივანო უფრო დეტალურ ინფორმაციას და მიაწვის საზოგადოებას, ხოლო რაც შეეხება ჩვენ კიდე ერთხელ მეგონი დავშევძელი დაგვერწმუნებულა ხელისუფლება, დევანდელი ხელისუფლება იმაში, რომ დაშინებით მუქარი ცეცხლით დაკითხვებით, ქონების დაყადაღებით, იარაღის და ნარკოტიკების ჩადებით ვერავის ვერ დაგვაშინებენ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ განსაკუთრებული კი არ ვარ, ხოლო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის.